დედა. გისმენ, საყვარელო. სწორი გადაწყვეტილება მიიღე. ისე ძალიან მიყვარხარ, რომ ალბათ შევძლებ, მეც ასე მოვიქცე. მამა შენი რომ აღმოჩნდეს მსგავს მდგომარეობაში, როგორ მოიქცევი? არავინ არ მიყვარს ისე, როგორც შენ მიყვარხარ. მამა შენიც ასე იტყოდა. მატყო არა. ნელ-ნელა გამიცნობ და ყველაფერს სწორად გაიგებ. დედაც ასე ამბობს. დედაც ასე ამბობს თურმე. დედა შენს გონია, რომ საშინელი ეგოისტი ვარ. მართლა ასე ფიქრობს მამა, მაგრამ დედა შენი რას მერჩის? მამა, სერიოზულად მეკითხები? ო. ასეთი შვილი ვაჩუქე. მეტი რა უნდა?